დავიწყოთ იმედის დილის ახალი რუბრიკა, რომელსაც მე ასე წარმოგიდგენთ. მე დედა და ეს რუბრიკა ჩემთვის არის ორ მაგათ საპასუხისგებლო, იმიტომ რომ სწორედ ალბათ მისი სახელიდან გამომდინარე. კი, ყველა ჩემს ფოტოს მოუყარე ნამდვილად თავი, ძალიან ნერვიულობ, იმიტომ რომ ის რაც ალბათ ასე სოციალური ქსელი თუნდაც ეთერი საშუალებით ასე ალაგ-ალაგ მოგიკრავთ ყურიმე როგორ საუბრობ ჩემს შულზე და ასე შემდეგ იმ პერიოდს როდესაც ველოდებოდი იმას. ახლა რაღაცად გადავწყვიტე რომ ერთ მონოლოგში მომექცია და მე ამბობ თქვენთვის იმ განცდებს დედა თუნდაც იმ სიხარულზე რომ დედა შეხვედრის შემდეგ მოკლედ 2021 წლის 1 მარტს დაიბადა ალექსანდრე სანისოლოღაშვილი ეს იყო ასე ვამბობ ხოლმე რომ აწონვადიბე მომება და არიწონება მაგრამ ეს იყო აწონვადი ბედნიერება, იმიტომ რომ 3 კილო და 500 გრამი იყო და 51 სანტიმეტრი სიმაღლის და რა თქმა უნდა, მის გამოჩენას ჩემს ცხოვრებაში მოყვა ძალიან ძალიან დიდი ბედნიერება, რომელიც აქამდე მომყვება. თუმცა მანამდე სანამ ის დაიბადებოდა, ანუ 2021 წლის 1 მარტამდე იყო რსულობის 9 თვე და 265 დღე, ზუსტად 265 დღე ველოდებოდი იმას და არც ერთი დღე და არც ერთი წამი მასზე ფიქრის გარეშე. ვფიქრობდი ყველაფერზე, რაც ალბათ ახლა მშობლებს არ გაგიკვირდებათ საერთოდ, იმაზე, რომ რა უნდა მეყიდა, როგორ უნდა ჩამეცვა, როგორი ლოგინი უნდა ქონოდა და ასე შემდეგ და გარდა იმისა, რომ ასეთ მატერიალურ რაღაცებს ვფიქრობდი, ფიქრობდი ჩვენ შეხვედრაზე, როგორი იქნებოდა ჩვენი შეხვედრა და ერთ-ერთი, რაზეც ყველაზე მეტად ამახვილებდი ყურადღებას და ნერვიულობდი, იყო როგორი ვიქნებოდი მე მისთვის და რამდენად გავამართლებდი მე მის მოლოდინს, იმიტომ რომ აბსოლუტურად არწმუნებული ვარ იმაში, რომ მათაც მუცლად ყოფნის პერიოდში ყველაფერი ესმით, მე მთელი სხვათვის განმავლობაში მას ველაპარაკებოდი, უყვებოდი როგორ ღელავდი, როგორ ნერვიულობდი და როგორ ველოდებოდი და დარწმუნებული ვარ იმაში, რომ მასაც რაღაცა წარმოდგენა ჩემზე და ამ სამყაროზე ქონდა და ამიტომ ისიც რაღაცა მოლოდინით იყო მოკლედ ამ სამყაროსთან შესახვედრად და ეს იყო ჩემი ღელვის ძირითადი საბაბი, რომ მე ვიქნებოდი თუ არა ისეთი დედა, როგორიც მას უნდოდა. ამისთვის რომ რაღაცა შემდგომში ამ დებინა უსიამოვნო მოულოდნელობები თავიდან ჩვენი თანაცხოვრების ფაქტობრივად შეიძლება ითქვას რომ ინტერნეტ სივრცე გადავატრიალე. ვკითხულობდი აბსოლუტურად ყველაფერს ნებისმიერ თემაზე, რაც ეხებოდა შულს და მის დაბადებას. ვკითხულობდი ყველა ენაზე, თუმცა ინგლისურის და რუსულის გარდა ნამდვილად ვერც ერთი ენის ცოდნით ვერ დავიკვეხნი, თუმცა არაუშავს მე რომ თარგმნიდი, თანამედროვე ტექნოლოგიები იძლევა ამის საშუალებას, იქ რაღაცა აზრი იკარგებოდა და ასე შემდეგ, მაგრამ მე ვკითხულობდი და ვიყავი ძალიან ბედნიერი მოკლედ იმით რომ ძალიან დიდ ცოდნას ფლობ. მოკლედ დადგა ის დღე, როდესაც მე შევხვდი პირველად სანის და ამ ბედნიერებას ახლა სიტყვებით ნამდვილად ვერ გადმოცემ არც ერთი საერთო დრო და მთელი ცხოვრებაც კი არ მიყოფ ამის გადმოსაცემად და დადგა ის სამი ბედნიერი დღე, როდესაც მე სამშობიაროში გავატარე და რატომ ამბობ რომ სამი დღე? როდესაც ქალი ახალდაბადებულ შვილთან ერთად სამშობიაროში იმყოფება, ის არის ძალიან ძალიან ბედნიერი, იმიტომ რომ ზუსტად იცი რომ არის პროფესიონალების ხელში, უზარმაზარი არმია ეხვია სანის გარს და ვიცოდი რომ თუ რამე გაუჭირდებოდა ან გამიჭირდებოდა, მარტო არ დამტოვებდნენ და მათ ხელში იქნებოდა. მოკლედ, უმეტესობა თქვენგან ალბათ კარგად იცის, რომ სანი არ არის ის ბავშვი, რომელიც ეს ოჯახის შექმნის მერე ასე მარტივად და ძალიან მალე მოევლინა ოჯახს, როგორც ხდება ხოლმე ზოგადად, მით უმეტეს ჩვენს ქვეყანაში ოჯახის შექმნის შემდეგ. საკმაოდ ბევრი წელი და საკმაოდ დიდი ხანი ველოდებოდით მას და შესაბამისად ეს სამზადისიც სანისთან შესახვედრად მხოლოდ იმ ცხრა თვით არ შემოიფარგლა, როდესაც ის მოცულში იყო. წლების განმავლობაში ვაგროვებდით თანხას, ვემზადებოდით მორალურად, ფიზიკურად და ასე შემდეგ და ამიტომ 1 მარტს მე ვიყავი ძალიან ძლიერი და ძალიან დარწმუნებული ჩემ თავში, რომ მე უკვე ყველაფერი მაქვს, ყველაფერი ვიცი, მორალურად და ფიზიკურად მზადვარ და აი ახლა უნდა შემოვიდე სანი ჩემ ცხოვრებაში. ასეც მოხდა, მოკლედ როგორც გითხარით, სამი არაჩვეულებრივი დღე გავატარეთ სამშობიაროში, მაგრამ რა მოხდა შემდეგ? წამოვედი სახლში მეოთხე დღეს მშობიარობიდან და სახლში წამოსვლის შემდეგ მივხვდი, რომ ვარ მარტო. აღარ მყავს ეს პროფესიონალების უზარმაზარი არმია. გარს არ მახვევია, თუმცა ნუ რა თქმა უნდა ნათესავები ოჯახის წევრები მეუკლე ყველა გვერდში მიდგას, მაგრამ ისინიც არ არიან პროფესიონალები ამ საკითხში და უცებ სახლში მისვლის პირველი დღიდან დაიწყო ჩემთვის აი ეს უზარმაზარი შიში და შფოთი, რასაც დიდი ხანი დამჭირდა ძალიან, რომ თავი დამიღწია და ვერ გეტყვით რომ ახლაც ბოლომდე დაღწეული მაქვს. მოკლედ მივედი სახლში და ხვდები რომ არაფერი არ ვიცი. ყველაფერი რაც ვიკითხე აქამდე, რაც გავიგე, ვისწავლე, ახლობლებს ვკითხე და არჩევა დარიგებაც მივიღე, არაფერი არ მახსოვს. საკმაოდ დამოუკიდებელი ადამიანი ვარ ბავშვობიდან, რაღაცნაირად
ვცხოვრობ დამოუკიდებლად და შესაბამისად ეს ჩემი დამოუკიდებლობა მაძლევდა იმის ფიქრის საშუალებას, რომ მოკლედ მე ყველაფერს კარგად გავართმევ თავს, მაგრამ ყველას გაუძრო იმედები, მათ შორის ჩემი თავის დამატებით და ვერაფერსაც ვერ გავართვი კარგად თავი და რატომ ვერ გავართვი ახლა გიამბობ ამას. მოკლედ ძალიან რომ მე მგონი გამიგრძელდა, მაგრამ შუდათ ვერ ვსაუბრობ სანიზე ბოდიში. Რაც შეეხება იმას მეოთხე დღეს, როდესაც ჩვენ უკვე სახლში აღმოჩნდით, მივხვდი რომ არ ვიცი საერთოდ ელემენტარული რამ კი, რამეც კი. ეს არის რა ვაჭამო ბავშვი. კიდე როგორ ვაჭამო, ფოსო რა ვაჭამო გადასარევად ვიცი, მაგრამ როგორ ვაჭამო არ ვიცი. როგორ დავბანო არ ვიცი და გამიშთა უზარმაზარი შიში, რომ მე ამას ვერ გავაკეთებ. და პირველი кошмари შეიძლება ასე ითქვას, ბედნიერებასთან ერთად, რომ ჩემ შულს უკვე პირველ ღამეს ჩემთან ერთად ეძინა თავის ოთახში. იყო პირველი ღამე, იმიტომ რომ თურმე ბავშვი იღუიძებს ერთ საათში, ერთ ხოლმე ზოგჯერ ორ საათში. შეთხოდა მოულოდნელი იყო, იმიტომ რომ იმის მიუხედავად, რომ ვიცოდი საკუთარ თავზე უკვე ძალიან დაძაბული შევხვდი ამ ყველაფერს და მოკლედ ბევრი შფოთი გამოვიარე და მინდა რომ ეს შფოთი რაღაცნაირად შეგიმსუბუქოთ ჩემ პირად მაგალითზე და ჩემს ძალიან ძალიან მაგარ სტუმართან ერთად. ფსიქოლოგი ნინო მარგულაშვილი შემოგვიეცდა. ახლა ერთად გავიგოთ, როგორ უნდა დავიზღვიოთ თავი ამ პრობლემისგან. თან სანის ფოტოებს უყურებ და ვეღარ ვარ გუგრილი და მაპატიოს ამ ყურებელმა. როგორ უნდა დავიზღვიოთ თავი ამ შფოთვისგან და რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ დარწმუნებულები ვიყოთ მეტნაკლებად ჩვენ თავში და მოკლედ იმისი არ შეგვეშინდეს, რომ საკუთარ შვილს ვაჭამოთ ან დავბანოთ ან ასე შემდეგ. ნინო, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ ხართ ჩემი რუბრიკის პირველი სტუმარი და ჩემთვის ძალიან საპასუხისგებლოა ეს თემა მთლიანად და მე გამოვიარე ეს ყველაფერი და მინდა რომ რაღაცნაირად ჩვენს მაყურებელს რომელიც ახლა გადის ამ პერიოდს ან შულს ელოდება, მოკლედ მივცეთ პრაქტიკული რჩევები. პირველი და უმნიშვნელოვანესი, შესაძლებელია თუ არა ორსულობაში ქალმა მოახდინოს პრევენცია ორსულობის შემდგომი ცუდი განწყობის. დეპრესიას ამას არ ვარქმევ, ცალკე ფართო თემა არის და არ გვინდა ამაზე საუბარი. პირველ რიგში მადლობა ჩვენთვის პატივია რომ აქ ვარ და ჩვენთვის ყველაზე ძვირფას ადამიანებზე ვისაუბრებთ. შეიძლება რომ შენი ისტორიიდან დავიწყო ხო? ანუ შენ ისტორიაში რაც მოვისმინე, რამდენიმე რამე იყო ხო? მაგრამ ერთი რაც არის ძალიან რამდენჯერმე ახსენე სიტყვა რომ რამდენად გაუმართლებ მოლოდინებს ჩემ შვილს ხო? და მე ბოლოს აქაც რომ დაჯექი თქვი რომ აი გავუცრო იმედები ჩემ სახლობლებსაც რა მოლოდინიც ქონდა და პირველ რიგში საკუთარ თავს. და მგონია რომ ამ სიტყვებში ჩანს ძალიან ერთი დანაშაულისგანც და შენში მიხვდი რომ რაღაცა მოლოდინი გქონდა, მიზანი გქონდა, ის ისე არ წავიდა, როგორც წარმოდგენილი გქონდა და ვაი, ანუ მე ვარ ცუდი. ესე რა თქვა, რა როგორ დედა. ცუდი დედა, ხა, წარმოიდგინე. ანუ ძალიან ბევრი დანაშაულისგანც და არის რა, რომელიც მგონია რომ ეს არის იმ ხელა ტვირთი და წნეხი, რომელიც არის ზედმეტი, რომელიც არის დამატებითი ტვირთი, რომელსაც ჩვენ საკუთარ თავს ვაწებებთ, იმიტომ რომ როგორ გავიზარდეთ და ასე შემდეგ. ანუ პირველი პრევენციას რაც შეეხება არის ეს, რომ როგორ ვუყურებთ ჩვენ შვილს, ხო? აი ეს ჩვენი შვილი, ხო, თითქოს შენ აი ბევრ მშობელს აქვს რა, ეს რომ ხედავთ, რომ მე ვარ მთავარი ადამიანი, ანუ ყველაფერზე პასუხისმგებელი ვარ მე. ასე არა. არ არის ასე, იმიტომ რომ ეს ნახე რას გულისხმობს, რომ ჩვენ გონია, რომ ჩემ შვილს არ აქვს პოტენციალი. ხდი, თითქოს არ ვენდობით, რომ მას არ შეუძლია, ოღონდ ეს უფრო სიღრმისეულ დონეზე. რო გამოდის ხო ნევროლოგიურად ბავშვი არის მომწიფებელი რა თქმა უნდა. ახლა იმას მეუბნები რომ მე რამდენი ხანი ჩემ თავს ვადანაშაულებ და ეს ქვეცნობიერად ნიშნავს რომ მას ვადანაშაულებ და შეიძლება აქვე მოვიკლადავი. კიდე ეს განც და რა ვიკიდო. ის თქმამდე ნახე რომ შენ იმდენ პასუხისგებლობას იყიდებდი რომელიც არ არის საჭირო. ოღონდ რომელიც დავისწავლეთ ჩვენ ხო რომ მე ვიღებ ყველაფერს ჩემს თავზე, მე უნდა ვასწავლო ჩემ შულს რაღაცებს რომ ის ისეთი გახდეს როგორიც ვთქვათ მას უნდა, მაგრამ რეალურად როგორი მეც წარმომიდგენია, ხო? როგორი რაღაც, ანუ ძალიან კარგი არ შეიძლება მოგისმენიათ ეს. შედარება არის რა, რომ ვინ ვართ ჩვენ მშობლები? დურგლები, ხო? დურგალი, რომელსაც აქვს რაღაცა მიზანი, ხედვა, როგორი უნდა რომ გამოთავოს ეს თავისი ნამუშევარი, აქვს მასალები, ყველაფერი, მიხდეთ თლის ფორმებს აძლევს და საბოლოო ჯამში ჩამოაყალიბებს ისეც, როგორიც არის. თუ მე ვარ მებაღე, ხო? რომელიც არის მარცვალი, რომელიც ესე დაირგო და მე უნდა ვიზრუნო მის გარემოზე.
საზრდოებ მას და მე მჯერა რომ ის თავისით ის არის ცოცხალი მგრძნობიარე არსება რომელიც თავის ნაყოფს გამოიღებს ხო აი პასუხისგებლობებს აი როგორ ხედავ შენ მეხუთე აი რომ მე უნდა გავაკეთო ეს ის ხნა მე ვარ პასუხისგებელი თუ ტირის მაგალითად მე უნდა ვინერვიულო და ყველაფერი გავაკეთო რომ აღარ იტიროს ხო მე ვარ ის ადამიანი რომ ანუ მოკლედ რომ შევაჯამოთ და შემდეგ კითხვაზეც გადავიდეთ და მე ბევრი დამიგროვდა და დარწმუნებული ვარ მაყურებელსაც და ბოდიში ნათიას მინდა ვთხოვო რომ თუ კი კითხვები შემოვა რაღაცნაირად მოგვაწოდო მე დანიშნოს კი აუცილებლად ჩავრთოთ მაყურებელიც ანუ პირველი თქვენი რჩევა არის ის რომ ორსლობის პერიოდში ნუ ავიკიდოთ ბევრ პასუხისგებლობას სწორედ ჩამოვაყალიბეთ ხო კი აი ვენდოთ რომ ჩვენი შვილი რომელიც მოევლინება ჩვენგან გამოვა ხო ამ სამყაროში რომ მე ჩემი ერთადერთი პასუხისგებლობა არის როგორ დავეხმარო მას არეგულიროს საკუთარი ძილღვიძილის ციკლი და ამ ღვიძილის პროცესში როგორ დავეხმარო ერთი მდგომარეობა და მეორე მდგომარეობაში გადასვლა კი ბატონო მაგრამ ვერ გავაკეთეთ და მაინც რაღაცნაირად აი უარყოფითი განწყობა აი ამ ხაზგასმით ვამბობ რა ეს არ ნიშნავს რომ ბედნიერებას ვერ აღვიქვათ ხო ძალიან ბედნიერები ვართ არ ვიცი ესეთი კიდე რა არის ზენით აღუწერელი ბედნიერება ენით აღუწერელი შეგრძნება მაგრამ პარალელურად მაინც გვიტევს შიგა და შიგა ეს უარყოფითი ემოცია უარყოფითი განწყობა შიში თუნდაც აი რა ვქნათ რომ მაინც ვერ გავაკეთო სწორად რისი შიში არის შეგიძლია მითხრა აი არ ვიცი სწორად ვან აი მე რომ ვაჭამე ახლა და კიდევ ტირის სწორად ვაჭამე საკმარისი ვაჭამე ეხლა გავრცელებულია ხო 11-ის ბიჭებში კოლიკა ხო აი სწორად ვულის სწორ წამალს ვაძლევ მასაჟი გავუკეთე მაგრამ იქნებ სწორად არ გავუკეთე უა ეს ყველაფერზე შემიძლია ვთქვა რაზე მქონდა რომ სწორად რაღაცას ვერ ვაკეთებდი ეს მიუთითებს რამდენიმე რამეზე მაგრამ ერთი არის ის რომ თავად მშობელი ხო არის ჭარბი სტრესის ქვეშ ანუ ჭარბი სტრესის ქვეშ არ გულისხმობ ზოგადად რასაც ვისმენთ. რომ შენი ნერვული სისტემა, მშობლების ნერვული სისტემა და ნეიროფიზიოლოგია იმდენად გადაღლილია, ანუ მუშაობს გამალებით, რომ იმ მიზნებს და ის მოლოდინები გამართლა, ანუ თავში ვცხოვრობთ. ანუ სუ ფიქრები არის და სუ აფასებ. ანუ ჩვენ ვართ შეფასების რეჟიმში. კარგა თქვენი თუ ცუდა თქვენი, საკმარისი იყო თუ არ იყო საკმარისი. და მეორე ხედვა გეუბნება, რომ შენ არც ცუდი არი და არც კარგი. ეს არის გზა, ეს არის პროცესი და შენ უბრალოდ აკვირდები, არ აკვირდები. ვაჭამე, იტირა, რა ხდება? ჰეი, და ელა ურთიერთობ ბავშვთან. ეს არ არის სამხრივი პროცესი. მაგაში გეთანხმებით აბსოლუტურად. ანუ ის როგორ სიგნალსაც მაწვდის, ის მოქმედებს ჩემს და მე რა სიგნალსაც უბრუნებ უკან, ის მე შესაბამისად ცვლის საკუთარ სიგნალებს, ხო, სახის გამომეტყველებას და ასე შემდეგ. ანუ ჩემთვის, ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ამ შემთხვევაში ერთი, რომ მე ვიზრუნოთ ჩემ თავზე, რომ შენ წაიკითხო, როგორც კი გონებაში მოგივა ეს შეკითხვა. სწორად დაუბანე თუ არა, სწორი წამალი მივეც თუ არა, ეგ არის სიგნალი, რომელიც შენ გეუბნება, რომ უცა დღეს ძალიან დაღლილი ხარ, რაღაცის გამო ხარ თავში ჩაჭედილი. ანუ შენი სხეული არის დაძაბული, რა გავაკეთო მე, რა მჭირდება ეხა, რომ მე დამშვიდე. ანუ მთელი შენი ფოკუსი ეხა ნახე ამ პროცესში, გადმოდის შენ თავზე, რომ შენ როგორ იზრუნო შენ თავზე, შენ როგორ ისწავლო ბავშვთან ურთიერთობის პროცესში, საკუთარ თავზე ზრუნვა, საკუთარი თავის პატიება, საკუთარი თავის შეყვარება, რომ მე შენ ზუსტად ეს ამაგალითით გაიზარდოს შენი შვილი, ხო? რაც გვინდა, რომ არ იყოს რაღაცნაირი, არ ვიცი, სჯიდეს საკუთარ თავს, ხო, რაღაცებს და ბრალდება. რა გვინდა, რომ ლაღი იყოს და მაგრამ შენ უნდა იყო მაგალითი და როგორ? როგორც კი მოგივა ეს ფიქრი, რომ მე რა ხდება? ანუ შენი შფოთვები არის, შენი შფოთვა გეუბნება, რომ შენ ხარ ენერგია გა გამოცლილ დაძაბულობა გაქვს მომატებული. რა გავაკეთო? რა მჭირდება მე? და მე ფიქრობ შენ რა ქსიავნებს რომ იგრძნო. თუ არ იგრძნობ, რასაც ამბობდი მოკლედ ვიტყვი. ვკითხობდი, ვკითხობდი, ვკითხობდი. რომ ვკითხოთ, ყოფერერი აქ. აი ხო და თავი გიდო. უნდა იგრძნო. ოკეი? ან შენზე უნდა იმუშაო. შენი პროცესიც არის ეს, შენი სულიერი გზა. აი მშობლის დასვენებას და სიამოვნებას დაუბრუნდები აუცილებლად რამდენიმე წუთში, მანამდე ნათია. ხო, მაყურებლის ერთ-ერთი შფოთი შემოვიდა მოკლედ ჩვენს ინბოქსში, შეტყობინებებში და ეს არის შფოთი, რომელიც ახალბედა მშობელსაც აქვს, არა ახალბედასაც. ახლა ნინო საუბრობდა იმაზე, რომ აი თუ იტირა დედა შფოთავს და არ უნდა იშფოთოს, უნდა იგრძნოს, რომ ბავშვს რა შეიძლება აწუხებდეს, მაგრამ რო
როდესაც ბავშვს უბრალოდ თავისთვის ძინავს, არ შფოთავს, მშვიდად ძინავს და ჩვენ მივდივართ აი მაყურებელმა რაც მომწერა ზუსტად იმას ვამბობ ახლა. მივდივართ და იცხვირთან ხელი მიგვაქვს ხო სუნთქავს ვაყურადებთ. აი ამას რამე შველის, იმიტომ რომ ეს ხდება თვეების ასაკშიც და რაღა დაგიმალოთ და ასე 9-10 წლის ასაკშიც ბავშვებზე გვემართება ზოგჯერ. რა შველის ამას? ისევ და ისევ პასუხი არის იგივე, საკუთარი თავის თავზე ზრუნვა, საკუთარი ეს სამუშაო, რაც უნდა გავაკეთოთ ჩვენ თავზე. ესეც რა სიგნალი არის, ხო, რომ იმდენად ვღელავ, იმდენად უჭირს ჩემს სხეულს, სხეულზე ვლაპარაკობ. კუნთი, აი ესე რო ვარ, ხო? მე მქონდა ეს განსა ლოგინში, რომ ვიწექი, თურმე თავი არ მედო. ხო, უცბად დავაყნელნელა, რომ დავიწყე, რომ კისერი მქონდა დაძაბული, ხო? ჰორიზონტალურ პოზაში ვარ, მაგრამ კისერი მქონდა. მაგრამ სუმზაობა არის. დაძაბულობა, ხო? აი ეს არის პირველი სიგნალი, რომ ჩვენ ფიზიკურად ვართ დაძაბულები. როცა ფიზიკურად სხეული არის დაძაბული, გონება, ტვინი ცდილობს, რომ რაღაცნაირად პრობლემა სადღაც არის საფრთხე და ეს საფრთხე შეიძლება იყოს შენი შვილის ჯანმრთელობა, თუ როგორი მომავალი ექნება, ანუ ნებისმიერ ადგილას შეიძლება წავიდეს ჩვენი ფიქრები და გონება და ეს არის სიგნალი, რომ მე ვარ იმდენად გადაღლილი, გადამწვარი, არა მარტო მშობლობით, არამედ ცხოვრებაში რა სფეროებიც არის, ხო? როგორ მუშაობ, უნდა დააკვირდე. მიდიხარ უკარო რა ხდება, როგორ ვურთიერთობ, რაზე ვღელავ, ხო? რა მაცლის ამ ენერგიას, რომ ნელ-ნელა დავიწყო ჩემ თავზე ზრუნვა, ხო? იმიტომ რომ მე ეს ბავშვი რეალურად ამაში გვეხმარება ალბათ, რომ მე როგორ დაუბრუნდე ჩემს საკუთარ თავს, მე როგორ ვიგრძნო სიხარულის განცდა, ისე რამდენიმე წამით მაინც რომ შევირგო და შევიგრძნო და ეგრევე არ წავიდე რომ აი ხე რომ მიხარია რამე ცუდი არის. ნინო, აი ამოუხსნელი ფენომენი იყო ჩემთვის აბსოლუტურად, ისევ ჩემს ისტორიას უბრუნდები. აი სულ ხო გესმის რომ დედას შვილისთვის ყველაფერი შეუძლია მთებს გადადგამს, ღამე არ დაიძინებს, არ შეჭამს და აჭმევს. მე რა დამემართა? 8 წლის განმავლობაში ყოველ დღე ვიღვიძებდი 5 საათზე სამსახურის გამო, რომელიც კი ნამდვილად ძალიან მიყვარს, მაგრამ ნუ არა ისე როგორც შვილი ხო, ბუნებრივი. ბავშვი გაჩნდა. დილის 4 საათზე ან 5 საათზე უწევდა ყובה ვერ ვიღვიძებდი და ვამბობდი რომ ჩემი შვილისთვის რატომ ვერ ვაკეთებ 8 წელი რომ სამსახურში ყოველ დღე 5 საათზე მივდივარ ახლა რატომ ვერ ვაკეთებ აი ეს რა არის მართლა მინდა რომ ეს ამ კითხვაზე მივიღო პასუხი იმიტომ რომ ეს განსა დღემდე მომყვება ახლა აღარ ჭირდება 5 საათზე გაღვიძება მაგრამ აი ვერ ხვდები მაშინ ეს როგორ ვერ გადავალახე ანუ მგონია რომ სხვა წერტილიდან უყურებ რა ნებისმიერ ქცევას თუ ურთიერთობას ანუ შენ და ბევრი ადამიანი და ზოგადად საზოგადოება მას გვაწვდის რომ შენ ხარ პასუხისმგებელი როგორ მოიქცევი და თუ ისე არ გამოგივარ როგორც შენ გინდა რომ მოიქცე ეს არის შენი ბრალი და შენ ხარ ან ესეთი რა ქვია არ კარგად არ გისწავლია არ ხარ კარგი ადამიანი არ ვიცი ხო 1000 რაღაცა რა რაც მოდის არ ხარ ღირსი ამ ყველაფრის და არ იმსახურებ და ასე შემდეგ ეხა მეორე ხედვა ვნახოთ, ხო, სხვა ადგილს, სხვა წერტილს შროდადგე, როგორ შევხედოთ ამ ყველაფერს, ხო? ის მებაღე და დურგალი აიღე თუ გინდა, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ ვიაზრებთ, რომ მეცნიერება გვეუბნება, როცა ჩვენი ორგანიზმი არის გადაღლილი, ჭარბი სტრესის ქვეშ, ენერგია ორგანიზმში არის გამოცვლილი და ეს ენერგია არ არის მარტო დღიდან დღემდე, ხო? შიგნით უჯრედულ დონეს, სადღაც ანთებითი პროცესები მიმდინარეობს. იქ ენერგია იხარჯება ამ რაღაცებში. როცა ჩვენ ვართ გადაღლილები და გადამწვარები, ინდივიდუალურია ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენ ისევ აღარ ვიქცევით, როგორც გვინდა რომ მოვიქცეთ. ანუ შენ ამის არჩევანს კერაკეთებ, შენ ამის საშუალება რო ქონოდა, რა თქმა უნდა გაიღვიძებდი. რა თქმა უნდა შენ შულს გაუკეთებდი ყველაფერს. შენ უბრალოდ ამის საშუალება არ ქონდა და შენი სხეული შენ საუკეთესო საკეთებდა. იმ მომენტში რაც არ უნდა აი ესე საშიშად ჟღერდეს. ძალიან მინდა გთხოვოთ რომ ძალიან მოკლედ ბოლოს მივცეთ რჩევა ახალბედა მშობლების გარემოცვას. ოჯახის წევრებს, იმიტომ რომ თქვენ ამბობთ რომ უნდა დაისვენოთ, ისინი გვეუბნებიან რომ უნდა დაისვენოთ და გვაქვს ჩვენ აგრესია რომ არა მე უნდა გავაკეთო. როგორ შეიძლება რომ ეს ადამიანები მიუძღნენ ახალბედა დედას ისე რომ არ გააღიზიანონ და რეალურად მიცენ ის რაც მას ჭირდება, ძალიან მოკლედ რომ გითხრათ საუბრის დასასრულს. ხო, ალბათ უნდა გაიაზრონ რომ დედასაც სან დიდი დახმარება შეჭირდება. დება რომ ლაპარაკი არ უშველის, იმიტომ რომ დედა არის ბევრი რაღაც გამოიარა, არის ბევრად უფრო მგრძნობიარე, ყველაფერი მისთვის მნიშვნელოვანი, ამიტომ ვაგრძნობინოთ სიმშვიდე. იგივეზე მივდივართ, ლაპარაკის ნაცვლად რაღაცები გავუკეთოთ.
ხა ვკითხოთ მე მაშინ მითხარი როგორ მოგეხმარო რომ შენ იგრძნო რომ შენზე ვზრუნავ ჭუჭელი გაგირეცხო საჭმელი მოგიტანო თუ ასე შე დიდი მადლობა დარწმუნებული ვარ რომ ჩემი რუბრიკის განმავლობაში არაერთხელ შევხვდებით ასეთი იყო ჩემი რუბრიკის მედე და პირველი სტუმარი და პირველი თემა და 29 სექტემბერს 4 შაბათ შევხვდებით კიდევ ერთხელ ამ რუბრიკით უკვე უფრო პრაქტიკული რჩევებით ერთად ჩავალაგოთ სამშობიარო ჩანთან